გადაცემის ბოლოს კი ჩემი სპეციალური კორესპონდენტი ირაკლი ხრიკაძე ჩაგვერთვება საქალაქო სასამართლოს მიმდებარე ტერიტორიიდან, სადაც საქართველოს მესამე პრეზიდენტის მესამე სასამართლო პროცესი იმართებოდა. გამარჯობა ირაკლი. გამარჯობა ვასიკო. როგორც ვიცით, დღეს კონტეინერით საზღვის უკანონო კვეთაზე წარუდგინეს ბრალი მიხეილ სააკაშვილს. გვითხარი, რითი მართლა თავი ბრალდებულმა? იმართლა არა ის. აბარაკნაგაზ. არ მოვიდა. წეღა რაღაც კონტეინერიანმა ტრაილერმა კი გამოიარა, მაგრამ მოკლედ ჯერ დანამდვილებით არაფრის თქმა შემიძლია. და ისა გაარკვიე რატო არ მოვიდა? ჩემი აზრით, იმიტომ არ მოვიდა, რომ ეს საქალაქო სასამართლოა. ხო, აბა, როგორი სასამართლო უნდა ყოფილიყო? როგორი და ისტორიული და მრავალპროფილური. აა, ეგ ხო, კი, კი, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ უბრალოდ ეხა თავს ვერაფრით იმართლებდა რა. არა და ეთქვა, რომ ეხა კონტეინერი შეეშალა და რეალურად ხაჭოს კონტეინერში უნდა ჩამჯდარიყო. ან ეთქვა, რომ ოსურმა სპეცრაზმა მოიტაცა და საქართველოში შემოიყვანა, რათა შემდეგ გორის ჰოსპიტალიდან ისევ ოსურ სპეცრაზს გაეტაცებინა. ან ეთქვა, რომ ნამდვილ მიშას საზღვარი არ გადმოუკვეთავს და, ну, რა ვიცი, ნამდვილი მიშა ტრუსკავეცშია. აა, არ ხარ მართალი, არ ხარ მართალი. რა, რა თქო. არ მოვიდა კი არა. ვერ მოვიდა. ნახე? მიხეილ სააკაშვილი დღეს საკუთარი სურვილით არ ესწრება მიმდინარე სასამართლო პროცესს თბილისის საქალაქო სასამართლოში. მან ამის მიზეზად დაასახელა ჯანმრთელობის მდგომარეობა, თქვა, რომ თავს გრძნობს სუსტად, ამიტომ მისთვის არ არის ახლა შესაძლებელი, რომ მოხდეს მისი ეტაპირება და ამ სხდომაზე დასწრება. აი, ხედავ, სუსტადაა და მაგიტომ ვერ მოვიდა. და რატომ ასუსტად? სასამართლო აქვს ადამიანს და კარგად იქნება, კაცო. და აი, კონკრეტულად რა აწუხებს? სინდისი ალბათ. არა კაცო, ეგ ამოჭრილია. კარგი, ხა გავიგე, რომ ჩემი განუბაჟებელი არ მოვიდა, მაგრამ აი მისი მომხრეები სად არიან? არ ვიცი, სუსტად არიან ალბათ. თუმცა დანამდვილებით ვიცი, რომ პოლიციელები სასამართლოზე მიშას მოყანას ზუსტად იმ მეთოდით აპირებდნენ, როგორც გლდანის ციხის პალატაში შეიტანეს. მე რატომ არ მოიყვანეს? ა რატომ და მაგან ხო ზეთი იცხო ცოტა ხნის წინ და რომ იჭერდნენ ხელი უსრიალებდათ რა. კარგი, ნუ იგონებ რაღაც ისულელებს. ა ადვოკატმა რა თქვა, ეგ გითხარი? აი რაღაცებს მე კი არა, ზუსტად ეგ ადვოკატი იგონებს. ნახე ერთი და ადვოკატი აცხადებს, რომ არსებობს ზეკანონური გარემოებები, რომელიც საზღვრის კვეთის საქმეზე სააკაშვილის პასუხისმგებლობას გამორიცხავს. რაო? ო, ის მოცა რა. რასნიშ, რა ზეკანონური გარემოებები რასნიშ? რა და როგორ აგიხსნა რა ზეკანონური გარემოება, აი აი კანონს რო დაიკიდებ რა. აა, ეგ არის? ო, აი ეს იურიდიული ტერმინები რო არის ეს ადამიანმა. ო, კარგად ვასიკო, კარგად უნდა დაგემშვიდობ, მე ახლა და წავიდე რა. ო, საკაცო, რაღაც კითხვები მაქვს, რა გწირს? აა ხო, მაგრამ აი ეს ზეკანონური გარემოებების გამოგემშვიდობები რა და რეებს იგონებ ადამიანო, რა ზეკანონურია ხა ასეთი მაცადე რა? ძალიან ძალიან ზეკანონურია რა, აი ძალიან ზეკანონურია. აი რა არის ამის თანა, მითხარი არ შეიძლება კაცო? ე ბიჭო, სანამ პირდაპირ ეშია ჩა არ დამანებებ კაცო თა, თუ მე საითა ტუალეტი ზეკანონურად უნდა გავიდე რა. ეს იყო ჩემი სპეციალური კორესპონდენტი ირაკლი ხრიკაძე საპირფარეშოდან კი არა და სასამართლოდან.